გამარჯობათ. ეგახლავთ გოგი ნანეშვილი, ფსიქიატრი. ჩვენი საუბრების თემა იქნება დეპრესია. ეს მეტად საინტერესო პრობლემაა და მე მინდა ეს პრობლემა, რომელიც არაერთხელ იყო განხილული აზროვნების აკადემიის მიერ, განვიხილო ახლა ფსიქიატრის თვალით და სამ მომენტს მინდა მივაქციო ყურადღება, რაზეც მექნება საუბარი. პირველი, ეს არის ის, რომ მაგალითად 2014 წლის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოს მოსახლეობის 15% თავის ცხოვრების განმავლობაში ერთხელ მაინც აქვს გადატანილი დიდი დეპრესიული ეპიზოდი, ანუ მდგომარეობა, როდესაც მან მიმართა ექიმს საშუალებად. მეორე მომენტი არის ის, რასაც ხას უსვამდა ცნობილი ეგზისტენციალისტი ფსიქიატრი ვეიდ ბრეხტი. ის ამბობდა, რომ დეპრესია ეს არის ერთადერთი ანთროპოტიპიული რეაქცია, ანუ ეს არის ის ფსიქიკური რეაქცია, რომელშიაც როგორც სარკეში ჩანს ადამიანის შინაგანი სამყარო, მისი ფსიქიკური ფუნქციის თავისებურება, მისი ზნეობრივი, მისი სოციალური კატეგორიები. და მესამე, ეს არის ის, რომ დეპრესია ხასიათდება ძალიან მრავალმხრივი პალიტრით. ეს მდგომარეობა შეიძლება იყოს გამოხატული როგორც ფსიქიკური, ასევე ფიზიკური პარამეტრების ძლიერ დაქვეითებაში, უკიდურეს დაქვეითებაში, რომელსაც შეიძლება ადამიანი თვითმკვლელობამდე მიიყვანოს, და გამოხატული იყოს საერთოდ გუნებგანწყობის დაქვეითების გარეშე, ეგრეთ წოდებული ფარული, ანუ ლარვირებული დეპრესია, როდესაც ადამიანს აქვს მაგალითად კუჭის ტკივილი, გულის ტკივილი ან სხვა რაღაცა ასეთი ფიზიკური ჩივილი, მაგრამ რეალურად ამის უკან დგას დეპრესია. ანუ ის, რასაც ამბობდა კარლ გუსტავ იუნგი, დეპრესია შავებში ჩასმული ქალბატონია. ის თუ თქვენთან მოვიდა, არ გააგდოთ, დაუძახეთ, ესაუბრეთ და თქვენ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს გაიგებთ.